დავიწყო? კი. მე ვარ ომარი გაგუშიძე, 82 წლის, სისტემაში მუშაობ 66 წელი. ძალიან ბევრჯერ დავყლილ ვარ, მაგრამ ეს პროფესიისთვის რომ მეღალატოს ასეთი შემთხვევა არ მქონია. თვითონ საქმე გამაძლევია, მიხაროდა და მსიამოვნებდა მე ჩემ საქმეს რო ვასრულებდი. ამიტომ ამან გამაძლევია. აქედან ამ ქვესადგურიდან სამდენის ქვესადგურამდე 100 კილომეტრიანი ხაზები მიდიოდა ხის ანძებზე. ტრავერსი რო დაზიანდებოდა, მთელი ღამე უნდა გავკვეთია, რომ სად შუქი არ ჩამქროდა იქ მოსახლეობას. როდესაც დაამთავრებ სამუშაო სადაც ეს მორჩება ამ დეფექტებს გაასწორებ, ეს ძალიან დიდ სიამოვნებას იწვევს ადამიანში. რაღაც ნახე თუ შეიძინე ასეთნაირი გრძნობა რაღაც. როდესაც ახალგაზრდა ენერგეტიკები მოდიან, ამ შემთხვევაში მე ყოველთვის ვცდილობ იმას, რომ რაც მე მივიღე ჩემი წინა თაობიდან სითბო ეს გადავცე მათ. რამოდენიმე თაობა გაიზარდა ჩემ ხელში და იზრდება კიდე. შეუძლებელია ენერგეტიკის და ელექტროენერგიის გარეშე რამის კეთება. ამიტომ უნდა ამოირჩიოს ყველაზე კარგი დარგი ესაა. ყველაზე მყარი და ყველაზე მდგრადი. რომ არა ენერგეტიკაში, რა ვიცი, ადრე პილოტობას ვოცნებობდი. ძირითადი პროფესია საერთოდ არის ენერგეტიკა. ენერგეტიკა რო არა, არაფერი არ იქნება ამ ქვეყნაში.